Agrețo de bulimedia, ჯგუფი ამჯერად ფოთში გამოჩნდა ხუთი ადამიანისგან შემდგარი ჯგუფი ქართული ოცნების ლიდერების მოსახლეობასთან შეხვედრაზე მივიდნენ და ხალხს პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამდნენ. შეხვედრაზე ბიძინა ივანიშვილიც მივიდა და ფოთელებს სიტყვით მიმართა. კოალიციის ლიდერს მედია ჯგუფის წარმომადგენლებმა განუცხადეს, რომ ქართული ოცნების შეხვედრებზე მათ მუშაობის საშუალებას არ აძლევენ. Cartul Iotnebis Potis majoritarul bist candidat ma eca beseliam tine sa arcenu campania musahlo bastan mașta burișe patri daitsko. Și hodras orieta se metim hartan ce ries rebuda. Beselia sa arcenu campania izdatnas, cartul Iotnebis lidere bist daesrnen. Am coaliție și mi-e să-ți folosesc din mega brisard generalista, am uitat brat ca unda, am șans hel de nergaușe, direct gan mai sa cuie avirom, e ca sard generalist ar da strabodi, cartul nebuli var roma, poti, sa cadrisat mi-e rebsmas, sa cadrisat და ფასებს მის საქმიანობას, მის წარსულს. ფოთში ბიძინა ივანიშვილიც ჩავიდა და მოსახლეობასთან შეხვედრაზე სიტყვითაც გამოვიდა. სოფლის მოვლენებას აღვარგეთ და დაგვიწყებთ. აუცილებლად პირველ რიგში სოფლის გამართვას. რამე თუ ეს არის საშუალება პირველ ეტაპზე რაც შეიძლება. მეტყვა საქართველოს მოქალაქემ ახლა სამუშაო ადგილი რაც შეიძლება სწრაფად. მომავლისთვის რა თქმა უნდა მარტო სოფლის მოვლენებაზე ვერ გაჩერდებით ჯანდაცვის პრობლემა რომელიც Შეხვედრიდან გამოსულ ივანიშვილს ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წარმომადგენლებმა პროვოკაციული შეკითხვები დაუსვეს და განაცხადეს, რომ მათ მუშაობაში ხელს უშლიან. Რა დროს შეგავიწროთ? რა დროს უნდა გემუშაოთ არმოცეს? ზემოთ როცა ქონდა თქვენ შეხვედრა. Când se setive, da, pixele. Când e hvala, s-au obrupt camerii, s-a găsit. Ne, e tram să fugit cu el. Și se vei rugăți, sunteți jurnalistă, să mă înțeleg, trebuie să ghide gami ori. Salien mie ciuet obiectul de viecot. Salien mie ciuet, da, gai ghide, da, gas nu vede. Trome, salist, când s-am șobut. Când e izrunut, pe să mă învăț, da, când e șulebi să mă învăț. Când e muahe, hota, am uihut, si curue, da, si halbe, când e lexigida. Când e hot obiectul ne. Media ჯგუფის წარმომადგენლები შეხვედრაზე მისულ მოსახლეობასაც უსვამდნენ კითხვებს. ისინი ხალხს ეკითხებოდნენ, რატომ მივიდნენ რუსული ფულით დაფინანსებულ ღონისძიებაზე.